ერაყის შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირმა საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროსთან დაკავშირებით გადაწყვეტილებები ფაქტობრივად ერთდროულად მიიღეს. ვაშინგტონმა პროექტი ღირსეული პარტნიორი შეაჩერა, ევროკავშირმა კი ევროპელი სამშვიდობო ფონდიდან 30 მილიონი ევროს გამოყოფა. ამ ფონზე კი თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 100 მილიონი ლარით იზრდება. თემის პოლიტიკური შეფასებები სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება ამბობს, რომ პარტნიორების დახმარების გარეშეც ქვეყანაში მშვიდობასა და თავდაცვის უნარიანობაზე ზრუნვა სწორედ სახელმწიფოს პრიორიტეტია. ამ პოლიტიკის ნაწილია ის, რომ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 100 მილიონი ლარით იზრდება. დღეს ქართული ოცნების წევრები საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ 6 წლის განმავლობაში ნატოს საერთაშორისო მისიებში ჩვენი ქვეყანა ყველაზე დიდი კონტინგენტით იყო წარმოდგენილი ნატოს არაწევრ ქვეყნებს შორის და ნატოს წევრ ქვეყნებს შორის კი მეოთხე ადგილზე იყო. და ამ ყველაფრის გათვალისწინებით კი მართველი პარტიისთვის კიდე უფრო მეტად დასანანი და გაუგებარია პროექტ ღირსეული პარტნიორის შეჩერებას და 30 მილიონი ევროს გამოყოფაზე უარიც. ამ შინაარსის განცხადებებს კი ხელისუფლების ოპონენტები მართველი პარტიის ანტიდასავლური პოლიტიკის ნაწილად მიიჩნევენ. ოპოზიცია ახლა ცდილობს, რომ ხელისუფლება სიცრუეში ამხელონ. ხელისუფლების ოპონენტებს შორის არიან ისეთებიც, რომლებიც აღიარებენ, რომ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის ზრდა არის მნიშვნელოვანი, თუმცა ასეთებიც აღნიშნულ ნაბიჯს სწორედ დასავლელი პარტნიორების გადაწყვეტილებაზე პასუხად მიიჩნევენ. ერთი მხრივ გასაგებია ბიუჯეტის და კარგია, მაგრამ ეხლა ეს არის უფრო პოლიტიკური ნაბიჯი, იმიტომ რომ უბრალოდ რომ პასუხი იყოს, რა ჩვენ ფული გვაქვს და უზდით, მაგრამ საკითხი იმაში რაში დაიხარჯება ეს ფული, როგორ დაიხარჯება და ზოგადად პოლიტიკა რო იყოს წლების მანძილზე თავდაცვის ბიუჯეტის შემცირებას იმას ასუშვებს. ეს არის ერთადერთი მიზნის მქონე განცხადებები, რომ საქართველოში გააღვევონ скептицизми евроатлантикури альянсис мимарт თუ 30 წლის განმავლობაში ჩვენ ვართ ვარსებობთ და თბილისში არფრიალებს რუსული დროშა, ეს არის სწორედ ნატოსა და ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერის შედეგი. ჩვენმა გმირმა ჯარისკაცებმა ავღანეთში ძალიან ბევრი სისხლი დაუღარეს და კონკრეტული ქვეყნის მაღალჩინოსნები ჩვენ გმირ ჯარისკაცებს უკან ეფარებოდნენ და ეს ბიჭები იყვნენ ფრონტის წინახაზზე. როგორ ხდება ეს ამ ბიჭების სიცოცხლე? აგვისტოს ომი დასრულდა, ანუ მორჩა, ეს არის ციფრები, წლები და დასრულდა და მორჩა და ეხლა NGO-ების წვრთნების ინტერესი აქვს ვინმე ეს? ეს კიდევ ერთხელ უნდა აძლევდეს ყველას კიდევ ერთხელ დაფიქრების საშუალებას, რომ ესეთი მიდგომით ჩვენ ერთობლივი სასიკეთო საქმეებისთვის მავანის ინტერესი შეიძლება უფრო დავაკმაყოფილოთ. იმის ფონზე, როდესაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამხედრო ძალები საერთაშორისო მისიებში იყვნენ არანატოს წევრი ქვეყნებიდან პირველი კონტინგენტით და ნატოს წევრი ქვეყნებიდან მეოთხე და მიღებული აქვს ურთულეს ოპერაციებში მონაწილეობა, ამის ფონზე, როდესაც საუბარია, თანხას არ აქვს მნიშვნელობა, ეს 30 მილიონი იქნება თუ 27 მილიონი, ამის არ დაფინანსება და ამის შეწყვეტა და კოლექტიურ ლონჯარიებთან და გიგაურებთან გადარიცხვა, ეს მინიმუმ უსამართლობაა. 560 მილიონი ლარი გვაქვს პროფიციტი, საიდანაც 100 მილიონი მიემართება ჯარის დაფინანსების გაზდისკენ. ჩვენ თავს უნდა მივხედოთ განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც 20% ჩვენი ქვეყნის არის ოკუპირებული. 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი 519 მილიონი ლარით იზრდება, ამ თანხის დაახლოებით 20% კი სწორედ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტზე მოდის. პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა, როგორც